დაგვეხმარები ან რომ ახატოთ საიდუმლო ფარდას თუ რატომ ხდება ისე რომ ქალებს უფრო დაბალი ხელფასი აქვთ და გარდა ამისა ძალიან ბევრ სხვადასხვა გვარ ჩაგვრას დისკრიმინაციას აწყდებიან კარიერის განმავლობაში და დროა მოვიწიოთ სტუდიაში ჩვენი სტუმრები. სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძე და ქალთა მოძრაობის წევრი გვანცა ხონელიძე. მოგესალმებით. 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 დიდი მადლობა რომ მოგზანდით. მადლობა მოგზანებისთვის. ბატონ გოგიტა, მოდი სტატისტიკით დავიწყოთ, რომ ჩვენ მაყურებელსაც ვუთხრათ, თუ რა მდგომარეობაა ამ მიმართულებით, რა სტატისტიკა არის. როგორც უკვე აღინიშნა, 2018 წლის მესამე კვარტლის მონაცემების მიხედვით, საშუალო თვიური ხელფასი 1025 ლარის ფარგლებშია, თუმცა განსხვავება მამაკაცებსა და ქალების ხელფას შორის საკმაოა, 1360 ლარის ფარგლებშია კაცების საშუალო თვიური ხელფასი, როდესაც დაახლოებით 850 ლარის ფარგლებშია ქალბატონების ხელფასი. ანუ სახეზე გვაქვს დაახლოებით 500 ლარიანი განსხვავება ბოლო მონაცემების მიხედვით. თუ დავაკვირდებით დინამიკას, ეს განსხვავება კლების ტენდენციის ხასიათდება. იყო პერიოდი, როდესაც დაახლოებით 1.7-ჯერ აღემატებოდა კაცების ხელფასი ქალების ხელფასს, თუმცა დღეს დაახლოებით 1.6-ჯერ მაინც აღემატება აღნიშნული მდგომარეობა გვაქვს სახეზე. კვანცა, რასთან მე ერთი ისტორია მახსენდება, რომელიც აუცილებლად უნდა მოყვე ახლა და შეიძლება მისმენდეს კიდე ჩემი მაშინდელი დამსაქმებელი. 23 წლის ვიყავი, როდესაც შევედი პირველად გასაუბრებაზე სერიოზულ სამსახურში, სრულწლოვანი 23 წლის მიმეორებ და ასეთი იქ ხელფასზე არ იყო პრობლემა ნამდვილად, არ ვიცი ჩემს პოზიციაზე მდგომ კაც რამდენი ქონდა ხელფასი, მაგრამ ესეთი კითხვა დამისვეს. პირველში რა თქმა უნდა მკითხოს, ვარ თუ არა დაქორწინებული, მყავს თუ არა შვილები, როდის ვაპირებ შვილების გაჩენას, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მე ხელფასზეც ებმება, ზოგადად ქალის დაწინაურებას ებმება, მისი შვილოსნობის ფუნქცია, მისი რეპროდუქციული ფუნქცია ყოველთვის არის კარიერისთვის შემაფერხებელი. ეს ყველაფერი, როგორც ვიცი, მაისიდან კანონითაც იკრძალება, რომ არ უნდა ჰკითხო და დასაქმე პოტენციურ შენს დასაქმებულს ასეთი კითხვები, ნუ მე ვუპასუხე და ბოლოს ასეთი კითხვა დამისორო. ხშირად მოგიწევს მივლინებებიო და თუ გაგიშვებენ მშობლები და შენი მეუღლეო ამ მივლინებებში 23 წლის გოგოს მეკითხება სრულწლოვანს, უკვე ყველა ქვეყანაში უფრო სრულწლოვანი ვარ. ძალიან გავბრაზდი და ანუ ვუთხარი, რომ ჩემი საქმეა მე მივლინებაში წავალ თუ არა, მაგრამ ეს დამოკიდებულება ზოგადად, დამსაქმებლის დამოკიდებულებას, ალბათ ამ დამსაქმებელსაც იმიტომ გაუჩნდა ასეთი კითხვის დასმის სურვილი, რომ ჰქონია პრაქტიკაში ასეთი შემთხვევები. ჩემი აზრით, აი ესეთი ტენდენციები, ესეთი კულტურა ქმნის ასეთ პრობლემებს შემდეგ ქალებისთვის. თქვენც რა შეიძლება რომ გავაკეთოთ ამის წინააღმდეგ? მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ესე საჭირბორტო თემაზე აკეთებს გადაცემას. ძალიან ბევრი ფაქტორია, თუ რატომ გვხდიან უფრო ცოტას ქალებს. ჩვენ ძალიან ბევრნი ვარ წარმოდგენილი შრომის ბაზარზე, მაგრამ უმრავლეს ჩვენგანს მაგალითად გვხდიან ხელზე, ეგრეთ წოდებულ ქეშად გვაძლევენ თანხას. ეს იმიტომ ხდება, რომ უმრავლეს ჩვენგანი არის დასაქმებული მაგალითად ისეთ მზრუნველობით, ეგრეთ წოდებულ მზრუნველობით პოზიციებზე, როგორც არის ძიძა, დამლაგებელი, დაბალანაზღაურებადი პოზიციები. რეალურად ეს ქალები არ იწერებიან არაფერში, არ აქვს ახალფასო ისტორია და ბევრი მათგანი, ბევრი ქალი რჩება საერთოდ ამ არააქტიურ ნაწილში. ისინი არიან არააქტიური მუშახელი, არ ეძებენ სამსახურებს. შენ რა ისტორიაც გაგვიზიარე, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. დამსაქმებელს ეშინია ამ კულტურული გარემოებების, ის რომ ქალს მოუწევს საკუთარი შვილის მოვლა, ის რომ მას მოუწევს ადრე თუ გვიან საშინაო შრომის საკუთარ თავზე აღება. მე გავიხსენებ ბოლო კვლევას, გაეროს კვლევას, რომლის მიხედვითაც სრულ განაკვეთზე დასაქმებულ ქალს ასევე უწევს სახლში სრულ განაკვეთზე მუშაობა, რაც გულისხმობს ორცვას. და თუ ჩვენ საზოგადოება არ გაიეზრა, რას გულისხმობს სახლში ბავშვის მოვლა, დასუფთავება, მოხუცის მოვლა, რომ ეს არის ცალკე შრომა, შესაბამისად ვერ მოხდება თქვათ ამანაზღაურებათა შორისი სხვაობის გააზრება. სახელმწიფოს როლზე ვიტყვი, პროგრესულ ქვეყნებში, სადაც მოხდა ქალებისთვის ამ ანაზღაურების ნელ-ნელა ზრდა,
სახელმწიფომ პასუხისგებლობა აიღო ამ ზრუნველობით შრომაზე. Მან გამართა კარგად სერვისები, ბაღის სერვისები, მომლელობით სერვისები და ქალს აღარ აქვს ესეთი ტვირთი შიგნით სახლში და ის უკვე უფრო კარგად ხდება კონკურენტი შრომის ბაზარზე. ჩვენ რეალობაში კი ვხედავთ, რომ ჩვენი ეკონომიკის მინისტრი სულ რამდენიმე თვის წინ დიასახლისებს და იმ ქალებს, რომლებმაც უკვე იმედი დაკარგეს სამსახურის პოვნის, ეუბნება, რომ ისინი არიან ისინი იწუნებენ კონკრეტულ პოზიციებს, საკმარისად თქვათ მონდომებულები არ არიან, მან ასევე სიღარიბე რაღაც ინდივიდუალურ და სუბიექტურ განცდასაც დააბრალა, როდესაც თქვათ სახელმწიფო სხვანაირად უნდა ეხმარებოდეს ამ ქალებს, უნარებს უნდა უმაღლებდეს, რომ ბაზარზე უფრო კონკურენტუნარიანი გახდეს. რეალურად ამ მოცემულობით ხედავთ, რომ ეს 500 ლარიანი სხვაობაც კერძო სექტორში არის ასევე სახელმწიფოს ძალიან დიდი პასუხისგებლობა. და ერთი რამ მინდა დავამატო, შენ ახსენე ქალის შრომა და ბავშვის მოვლა და არასდროს საზოგადოებას არ უჩნდება და ქალებსაც არ უჩნდება კითხვები, სად არიან ამ დროს კაცები? რატომ არის ინაც ილებენ 50% პასუხისგებლობას ბავშვის მოვლასა და სახლის საქმის განაწილებაში? ვფიქრობ, როდესაც საზოგადოება იმ განვითარების იმ დონეზე მივა, რომ გაიაზრებენ, რომ ოჯახში სახლის საქმე არის იმ ოჯახის წევრების გასანაწილებელი, რომლებიც იქ ცხოვრობენ და ბავშვს ორი მშობელი ყავს, შემდეგ უკვე ქალებსაც ავტომატურად მოაკლდებათ სამუშაო და ალბათ კარიერაზე და სხვა საქმეებზეც უფრო თამამად იფიქრებენ. ბატონო გოგიტა, აი როგორი სტატისტიკა არის, ანუ წლიდან წლამდე უმჯობესდება ამ მიმართულებით, ხომ? რო გითხრათ, ანუ ეს როგორც უკვე გითხარით, ეს სხვაობა, როგორც წესი, ნუ ბოლო გძელვადიან ტრენს თუ დავაგვირდებით, ეს სხვაობა მცირდება, თუმცა უმნიშვნელოდ. და აქ რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ასევე გენდერული ჯისი ხელფასებს შორის განსხვავების. მაგალითად, საკმაოდ მაღალია საშუალო ხელფასი მშენებლობის დარგში. დაახლოებით 1700-1800 ლარის ფარგლებშია. ეს გახლავთ დარგი, რომელშიც მამაკაცების შედარებით დიდი წილით არის წარმოდგენილი. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ხელფასი დაქირავებულთა გახლავთ განათლების დარგში, 580 ლარის ფარგლებში. სადაც პირიქით ქალბატონები არიან მნიშვნელოვანი წილით წარმოდგენილი. ბუნებრივია, სხვა თუ არაფერი, ეს გარემოებაც, ანუ დარგობრივ ჭრილში განსხვავება, განსხვავება, რა თქმა უნდა, საშუალო მაჩვენებელზე დიდ გავლენას ახდენს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ამ შემთხვევაში შენებლობაში დასაქმებული მაღალანაზღაურებადი მამაკაცების წილი, ბუნებრივია ის საშუალო მნიშვნელობაზე, მამაკაცების ხელფასის საშუალო მნიშვნელობაზე ბუნებრივია გავლენას მოახდენს. თუმცა ზოგადად ხვდებით ისეთ სიტუაციებსაც, როდესაც ზუსტად ერთსა და იმავე პოზიციაზე ქალებს და კაცებს ათხოვმე აბსოლუტურად განსხვავებული ხელფასები და რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი თქვენი აზრით და ზოგადად როგორც კაცი როგორ უყურებთ ამ საკითხს და ამ პრობლემას? როგორც კაცი უყურებ აბსოლუტურად თანაბრად, განვიხილავ სქეს შორის არ უნდა იყოს რაღაც დისკრიმინაცია ხელფასების თვალსაზრისით, თუმცა კიდე გასათვალისწინებელია ერთი გარემოება, რაც განსაზღვრავს საშუალო ხელფასის მაჩვენებელს. უშუალოდ მეთოდოლოგიის მიხედვით, რომელსაც გვთავაზობს შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, ხელფასის გაანგარიშებისას გაითვალისწინება არა მხოლოდ ის ძირითადი ხელფასი, არამედ დანამატები, ბონუსები, კომპენსაციები, რომელიც ადამიანმა დამატებითი სამუშაოს შესრულებისთვის მიიღო ხელფასის სახით. შესაბამისად, მაგალითად, თუნდაც აი როდესაც დარგია, მაგალითად მშენებლობა, სადაც ფიზიკურ შრომაზეა დაფუძნებული და შესაბამისად მამაკაც უფრო მეტი შეუძლია ფიზიკურად, ან მეც მუშაობს, აქედან გამომდინარე ეს გარკვეულ დისბალანსს იწვევს ამ ხელფასებში. მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ დამლაგებლები ნაკლებ ფიზიკურ შრომას თავენ, როდესაც 5 და 6 საათს ალაგებენ. აბსოლუტურად, აბსოლუტურად, მაგრამ მაგალითად მოვიყვანა თუნდაც შენებლობის დარგი, რომელშიც ყველა ქვეყანაში, მათ შორის განვითარებულშიც, ასევე მაღალი წილით არის წარმოდგენილი მამაკაცები. კვანცა, რაღაცის დამატება გინდა? გგრძნობ. კი. აი განათლების სექტორი არის ალბათ ძალიან მარტივი ნიშანი. იმისა 57000 პედაგოგი ქალი ყოფს დაახლოებით და სადღაც 9000-მდე მამაკაცი პედაგოგი. ამ როგორც ბატონმა გოგიტამ აღნიშნა, ამ სფეროშიც არის სახელფასო სხვაობა. რის გამო? იმიტომ რომ ეს ქალები
არიან სკოლებში, არიან ქვედარგოლში, ძირითადად და მაღალურგოლში, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული შუშის ჭერის პრობლემა, როდესაც ჩვენ ვერ ვინაც ვსვლებთ შუა და მაღალურგოლის მენეჯმენტში, იგივე ხდება საფინანსო სექტორშიც, რატომ? იმიტომ რომ არ გვენდობიან, იმიტომ რომ მაგალითად ზეგანაკვეთური შრომის დროს მამაკაცი უფრო მარტივად თავდაჯერებულად აიღებს, თქვათ, ამ პასუხისგებლობას შუაღამემდე იმუშაოს. რადგან შვილი არ ყავს სახლში. რა თქმა უნდა, რადგან სხვა უდებლებები სგან, ასე ვთქვათ, ჩამშორებულია და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის დეკრეტული შვებულების. რა თქმა უნდა, ამ დროს დამსაქმებელმა უნდა უზრუნველყოს ქალების უნარები, არ უნდა დაქვეითდეს ამ წყვეტის დროს და დამსაქმებელი ვალდებულია მისი გადამზადება მოახდინოს და ეს პერიოდი, ასე ვთქვათ, იგი შეინარჩუნოს როგორც ქმედუნარიანი მუშახელი. ეს რეალობა საკმაოდ ბატონ გოგიტა, აი კონსტიტუციის 52 მუხლის მიერ მომზადებული კვლევის მიხედვით, ესეთი შედეგი დაიდო, რომ ორგანიზაციებში, სხვადასხვა კომპანიებში, მენეჯმენტის მაღალ რგოლში ზედა დასაქმებულები არიან მამაკაცები და ქალებს უწევთ უფრო დაბალი პოზიციების დაკავება, მიუხედავად მათი განათლების და კვალიფიკაციისა და მე ხშირად მომისმენია დებატების დაუშვათ ამ თემასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, არიან ხეთ ჩემს სანაცნობოშიც დირექტორებიც არიან და ანუ უმაღლესი მენეჯმენტის წარმომადგენელი ქალები და რომ ვკამათობთ ხოლმე რომ რატომ არის ცოტა ქალი და ცოტა კაცი, როგორც წესი მამაკაცები ამბობენ რომ ეს იმიტომ ხდება რომ მამაკაცების და ქალების ტვინი არის განსხვავებული, რომ ქალებს შეუძლიათ ესეთი რუტინული სამუშაოს შესრულება და ამიტომაც ორგანიზაციებში სწორედ ამიტომ უწევთ მათ ესეთი შრომატევადი საქმის შესრულება იმ დროს, როცა მაღალ პოზიციაზე არიან მამაკაცები. რა არის ამის ძირითადი მიზეზი? მართლა ის არის, რომ დაუშვათ სხვადასხვანაირად ვაზროვნებთ ჩვენ და სხვადასხვა შესაძლებლობები გვაქვს, თუ სხვა მიზეზს უნდა ვეძებოთ? ნაგვილად არ დავეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ქალი და კაცი განსხვავებულად აზროვნებს, ან ქალი რაიმეთი ნაკლებია მამაკაცზე, თუმცა რეალობა სამწუხაროდ ამას გვიჩვენებს, რომ აი თუნდაც კორპორაციული მენეჯერების ხელფასებს თუ განვიხილავთ მამაკაცის ხელფასი დაახლოებით ორჯერ აღემატება ქალის ხელფასს. რადგან ქალებო ითხოვენ ეს კაცები ორჯერ მაღალ ხელფასს, ითხოვენ და მიეცემათ. შესაბამისად აუცილებელია პირველ რიგში ისევ ქალებმა იზრუნონ იმაზე, რომ მათი ხელფასები იყოს ადეკვატური და აუცილებელია, მოკლედ ისევ ქალებმა უნდა მოაგვარონ ეს პრობლემა. ჩაგერტვები ერთიც და დაგასმევინებ უშაქეს საყარელი თემა ამიტომ დეკრეტულ შვებულებას მინდა აუცილებლად გამოვეხმაურო, რომ საქართველო არის მსოფლიოში იმ 14 ქვეყანაში შესული, სადაც კერძო კომპანიებს მხოლოდ ნებაყოფლობით აქვთ საშუალება, რომ გადაუხადონ დეკრეტული შვებულების დროს ხელფასი ანაზღაურება ქალებს. ანუ თუ სახელმწიფო ვალდებულია, რომ დეკრეტული შვებულების დროს ქალის ხელფასი ანაზღაუროს, კერძო კომპანიებს ეს ვალდებულება არ აქვთ და რა თქმა უნდა უმეტეს შემთხვევაში კერძო კომპანიები ამ თანხას არ იხდიან. ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ ვუქმნით ხელოვნურ ბარიერს ქალს, კიდევ ერთხელ ვაიძულებთ, რომ გააკეთოს არჩევანი, ვთქვათ, შვილის აღზრდასა ან სამსახურს შორის, რადგან რა თქმა უნდა, როდესაც ოჯახში ერთი პლუს ერთი პატარა ახალი ოჯახის წევრი შემოდის, ფინანსები ამ დროს გადამწყვეტია და ქალები ძალიან ხშირად იძულებულები არიან ორი კვირის ბავშვები დატოვონ სახლში და გავარდნენ სამსახურში სამუშაოდ, იმიტომ რომ არ დაკარგონ დეკრეტული შვებულების დროს გამომუშავებული, რომ ლიბლებიც მათ იდეაში უნდა ეკუთვნოდეთ თანხა და ესე ძალიან სერიოზული პრობლემაა და მე ვფიქრობ სახელმწიფო უნდა რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს ეს კანონი, მოკლედ რომ ჩემი აზრით. დაუმეტებდი იმასაც, რომ აი რაც არ უნდა გავმართოთ საკანონმდებლო ბაზა, რაც არ უნდა კარგი კანონები გქონდეს, რაც შენ აღნიშნე, თუ ქალებმა არ დავიწყეთ ნელ-ნელა ბრძოლა იმისთვის, რომ ვაჭრობის კულტურა ხელფასზე დავის, ვაჭრობის, საკუთარი უნარჩვევების უკეთესად შეფასების, უფრო მაღალი თუ შეფასების ქონა არის მნიშვნელოვანი ესეთ ბრძოლაში, იმიტომ რომ თუნდაც ჩაიწერება რაღაც პროგრესული მუხლები შრომის კოდექსში, მაგრამ ამას ჭირდება უფრო გათვითცნობიერებული ქალები და უფრო გათვითცნობიერებული დამსაქმებელი, რა თქმა უნდა. რა უნდა შეიცვალოს ქვეყანაში, რომ ეს 500 ლარიანი სხვაობა აღმოიფხვრას? თქვენი აზრით. არ ვიცი, ალბათ ფიქრობ ქალებიდანაც, ქალბატონებიდანაც უნდა წარმოვიდეს უფრო მეტი აქტიურობა. ჩვენი კვლევის შედეგებსაც თუ შევხედავთ, ეკონომიკურად არააქტიურ მოსახლეობაში საკმაოდ დიდი წილით არის
ხალბატონები წარმოდგენილი, ანუ ეკონომიკურად აქტიურობას განსაზღვრავს ის, რომ ადამიანი უნდა ეძებდეს სამუშაოს, ან მზად უნდა იყოს მუშაობის დასაწყებად. მაგრამ აი თუნდაც დეკრეტული შეგულების პერიოდში ან შემდეგ ხალბატონებს, როდესაც პატარა ბავშვები ყავთ, არ აქვთ ამის შესაძლებლობა ან თუნდაც სურვილი, რომ ეძებოს სამუშაო და ეს განაპირობებს მათი აქტიურობის შედარებით დაბალ დონეს. ალბათ უფრო მეტი აქტიურობა უნდა იყოს. ანუ ისე გამოვიდა, რომ კანონმდებლობის კუთხით არანაირ პრობლემა არ და პრინციპში ისევ ქალებზეა ყველაფერი დამოკიდებული, რომ კანონმდებლობა ეს ჩემპიონატი არ არის, ეს კანონმდებლობა შეაფასონ, უბრალოდ მე გეუბნებით იმ ჩემ კომპეტენციაში რაც შედის არსებულ მდგომარეობას. ანუ კანონმდებლობის კუთხით მაგალითად არ გქონდა უფრო სწორად ჩანაწერი, სამოვოდ უმეტეს გაჩნდება, იმიტომ რომ არის ამაზე მუშაობა შრომის კოდექსში, როდესაც მუხლი, მაგალითად პოლონეთის შრომის კოდექსში წერი ესეთი ჩანაწერი, იკრძალება განსხვავებული ანაზღაურების მიცემა ერთსა და იმავე პოზიციაზე, კი. და არის სამუშაო ჯგუფი, რომელიც ითხოვს გაჩნდეს ეს ჩანაწერი შრომის კოდექსში. რა თქმა უნდა, ამ კუთხით პრობლემა არის, მაგრამ ასევე დამაიმედებელი ისიც არის პოზიციებიც, რომ გაჩნდება ჩანაწერი, მაგრამ სამოქალაქო ცნობიერება ამ კუთხით არის ძალიან დაბალი. თქვენ რომ გააჩეროთ ქუჩაში ქალბატონი და კითხოთ, გიხდიან თუ არა, ვთქვათ, თქვენს მამაკაცის კოლეგაზე ნაკლებს, შეიძლება ზოგი დაფიქრდეს, ზოგმა არ იცოდეს, იმიტომ რომ ხელფასი ჩვენ კულტურაში ისევ ჩნდება რაღაც დამალული, რაზეც კითხვა არის უხერხული, არაეთიკური და აი ზუსტად ამ არაეთიკურობის ჩამოხსნა, ამ ფარდის ჩამოხსნა უნდა შევეცადოთ სამოქალაქო აქტივობა. და კიდე ერთი კითხვა კონცა შენთან. გაეროს მოსახლეობის ფონდის ინიციატივით პარლამენტისთვის შეიქმნა დოკუმენტი, რომელიც გენდერული თანასწორობის ბარიერების და გამოწვევებს შეეხება და იქ იყო ესეთი საკითხი ხაზგასმული, რომ არა თანაბარი ხელფასი არ არის ერთადერთი პრობლემა, რომლებიც ქალებს აქვთ სამუშაო გარემოში. დამატებითი პრობლემები რომ ჩამოგვითვალო. მე პირადად ერთი მახსენდება, ეს არის სექსუალური შევიწროება, რომლის გახმაურებული საქმეებიც საქართველოსაც გქონია. თუ არის კიდევ რაიმე დამატებითი სხვა პრობლემები? კი, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც ასევე საშინაო შრომიდან და კულტურული ნორმიდან გამომდინარეობს, არის ეგრეთ წოდებული ქალური შრომის შესრულება. რას გულისხმობს ეს? მაგალითად, თუ კონსულტანტი აკეთებს რაღაც საქმიანობას, კონკრეტულად შრომის ხელშეკრულებით განსაზღვრულს, იგი ასევე აკეთებს, კი, დამატებით თქვათ, ასუფთავებს, უძღებს ყავას მის უფროს, ანუ ისეთ ეგრეთ წოდებულ სახლის საქმეს, ქალურ საქმეს, რაც არსად არ ჩანს, არც ერთ ხელშეკრულებაში არ ჩანს, მაგრამ ის როგორც ქალი ვალდებულად თვლის თავს, რომ ეს შრომა გასწიოს. მე აქტივ კამპანიების დროს ძალიან ხშირად შემხვედრია ესეთი დასაქმებულები, რომლებსაც უთქვამთ, რომ ეს ნორმალურია, კი, ამაში ვხარჯავთ ჩვენ 2-3 საათს. რეალურად თუ გამართული შრომის ინსპექცია გვექნება, თუ სახელმწიფო უფრო მეტ პასუხისგებლობას აიღებს, თქვა დააკოდეს შრომის ადგილას რა ხდება, როგორ ნაწილდება შრომა, ესეთი პრობლემებიც უნდა აღმოაჩინოს. კი, მე მახსოვს ერთი ისტორია, და ჩემს მეგობარი უყვებოდა თავის მეგობარს, რომ ის ხდნენ თათბირზე, სადაც ყველანი იყვნენ, ნუ დაახლოებით ერთი პოზიციის მქონე ადამიანები და ყავა მოგვიდუღეო რა, ქალს თხოვეს ერთ-ერთს, რომლის კომპეტენციაშიც არანაირად იმ დროს ყავის მოდუღება არ შედიოდა და მხოლოდ იმიტომ იყო ეს დავალება, რომ იყო ქალი. მოკლედ ესეც კიდევ პლუს ერთი დამატებითი პრობლემაა და ისევ საზოგადოებას მოუწოდებთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მყარ პოზიციებთან ერთად მოუწოდებთ ქალებს, რომ იბრძოლონ საკუთარი უფლებებისთვის არა მხოლოდ სახლში და საზოგადოებაში ზოგადად და სოციალურ სივრცეებში, არამედ სამუშაოს გარემოშიც. მე მინდა დავამატო, რომ ჩვენ ძალიან გენდერულად თანასწორი სამუშაო გარემო გვაქვს მესამეზე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრად, მადლობა, რომ გვეწვიეთ და გვასაუბრეთ ამ თემაზე. ახლა კი რეკლამის დროა, მესამე